მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და სამხრეთის კარიბჭის ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SKNews.gz-ზე. დღემდე ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ მზის დამწვრობაზე, უკვე ზაფხული დაიწყო და ბევრი თქვენგანი ალბათ დასვენება ზღვაზე თუ მთაში აპირებს და სწორედ დღემდე ჩვენს გადაცემაში მოგცავთ საინტერესო რჩევებს, როგორ უნდა მოვიქცეთ იმისათვის, რომ მზისგან დამწვრობები არ მივიღოთ. საინტერესო რჩევებს კი ჩვენ გადაცემის პირდაპირ ეთერში კლინიკა ჯანმრთელობის სახლის დერმატოვენეროლოგი ჯონი მახათაძე მოგცემს. მოგესალმებით ბატონო ჯონი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით. პირველ რიგში რომ გვითხრათ, ზაფხული და მზე რა პრობლემებს უქმნის ჩვენსგანს? პირველ რიგში ზაფხულის პერიოდში მზე იწვევს დამწვრობას და იწვევს კანის გაუწყლოვანებას გარკვეული დროის განმავლობაში მზეზე ყოფნისას. აი ეს არის ძირითადი, რაც პრობლემას უქმნის, მაგრამ ამ პრობლემის შემდეგ მერე მოყვება სხვა პრობლემები. აი რა პროცესები მიმდინარეობს ამ დროს კანში, რისი ნაკლებობა არის მაგალითად და ამ პერიოდში ძირითადად მზეზე ყოფნის დროს იხსნება საუფლე ჯირკვლები, საიდანაც გამოიყოფა ქსოვილოვანი გაუწყლოვანება ხდება. ამიტომ არის რეკომენდებული ვაძლევთ ხოლმე, რაც შეიძლება ზაფხულში მეტი წყალი და ნაკლებად ყოფნა მზეზე. კი ბატონო, ამაზე ჩვენ უფრო კონკრეტულად ცოტა ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრეთ რეკომენდაციების და ასე ვთქვათ რჩევების ნაწილში. საინტერესო ალბათ დაინტერესებთ ეს კითხვა მათ, ვინც აპირებს ზღვაზე წასვლას. რა პრობლემებს უქმნის ზღვაზე და ამ პერიოდში მზის რუჯი ადამიანის კას და რა უნდა გაითვალისწინონ ზღვაზე მყოფმა და სასწუნებლად მყოფმა ადამიანებმა? ზღვაზე ყოფნის პერიოდში ზომიერებას თუ დაიცავენ, არაფერ პრობლემას არ უქმნის. ზღვაზე რუჯის მიღება რეკომენდებულია დილის საათებში. დიახ. მანამ არის ультраისფერი სხივები. ეს სამკურნალოცა როცა გადადის უკვე ინფრაწითელ სხივებში, ეს უკვე დამწვრობას იწევს. ამიტომ ნორმალურად უნდა გაირუჯონ დილაზე 10 საათამდე. დიახ. და საღამოზე 7-8 საათის შემდეგ, როცა მზე ჩადის. კი ბატონო. და შუა დღის პერიოდში აუცილებლად უნდა მოერიდონ ქოლგის ქვეშ, თუ მაინც და მაინც ზღვაზე გაჩერდებიან ქოლგის ქვეშ. მერე ძალიან კარგია თუ შუა დღის პერიოდში ვინც არის დამცავ კრემებს იხმარენ. არის ეხლა სხვადასხვა საშუალებებია დამცავი კრემები, რომელიც არ ატარებს ამ სხივებს და თუ მაინც და მაინც მოხდებიან ზეზე, არ გამოიწვევს კანის გაღიზიანებას და დამწვრობას. აი ამ კრემების, დამცავი კრემების გამოყენების დროსაც თუ აქვთ რაიმე კონკრეტული ასე ვთქვათ დრო, რომ მაგალითად 15 წუთის ან 20 წუთის განმავლობაში უნდა იყოს მზე, ხომ შეიძლება დაუშვათ საათობით იყოს? არა, საათობით არ შეიძლება, როგორ შეიძლება? იმასაც გარკვეული დრო აქვს. ისიც ძირითადად ხმარობენ ხოლმე, რომ რუჯს მაშინ აქვს ფასი, როცა თანდათანობით ირუჯება. უცბად დამწვარი რუჯი არ ჩერდება. ის უკვე იწვევს კანის დამწვრობას და ის კანი ეპიდერმისი ცირდება კანს და ისევე რჩება. ჩება მარტო გაღიზიანებული, გაწითლებული ადგილი და არა გარუჯული ადამიანი, რაც ის გულწრფელად მიდია ძირითადად ზღვაზე. კი ბატონო. აი მაგალითად მთაში თუ განსხვავდება მთაში მთის მზე და ზღვის მზე და აი რა პერიოდში როგორ უნდა მოიქცნენ მთაში? მზე უფრო მაღლა ზენიტში და უფრო ჩქარა წვავს. ამიტომ ახოლმე მთის ხალხი უფრო გარუჯულები არიან და ფერიც უფრო მუქია. მუქი ფერი აქვს უფრო. ასევეა, იქაც საჭიროა დამცავი კრემების სახეზე. კი ბატონო. და გასარუჯად თუ მიდიან, იქაც დილა საღამოს თუ გაირუჯებიან, ასევე დამცავი კრემით თუ ისარგებლებენ, ძალიან კარგია. კი ბატონო, აი დამცავი კრემების გარდა ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც გარუჯისთვის იყენებენ სხვადასხვა მაგალითად ლუც, ლეღვის ნახარში და სხვადასხვა ასეთ საშუალებებს. თქვენ რას ურჩევთ ამ შემთხვევაში და ძალიან ყოფილია კიდეც შემთხვევა, მოგვისმენია რომ ცუდ შედეგებამდეც მისულან მაგალითად ლეღვის ნახარში. თქვენ რას ურჩევთ? არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, ბრავალ ტოქსინებს შეიცავს. თქვენ წარმოიდგინეთ მაგას რო წაესვევ კიდემზე ეს გახსნილი ფორები ტოქსიკურს იწვევს პირდაპირ დამწვრობას საშინელს და მერე იმის კანის აღდგენას რამდენი დრო ჭირდება. დიახ.
ესე იგი კანი არის დამცავი. ეს ლეღვის ნახარში, ხო? ლეღვის ნახარში ლუდიც არავითარ შემთხვევაში. არავითარ შემთხვევაში. არსებობს სპეციალური სითხეები თუ მაინც და მაინც უნდა ზომიერად იმ სითხეები გამოიყენონ, რომელიც რეკომენდან არბილებს კანს, თან ფორებს კეტავს, არ უშვებს რომ დიდი აორთქლება მოხდეს წყლის. კი ბატონო. თქვენ ახსენეთ რომ სიმპტომები საინტერესოა, რა სიმპტომებით არის გამოხატული ეს დამწვრობა და როგორ უნდა მივხვდე რომ გარდა იმისა რომ ალბათ წვავს კანს, კიდევ რა სიმპტომებით შეიძლება ჩვეულებრივი კანს როცა შეხედათ, იქ პირველ რიგში იწყება ჰიპერემია. ანუ თუ კანი თეთრი ფერის, ანუ ცოტა დაიწყებს გაწითლებას. დიახ. ჩრდილში გამოხვალტურა შეხვალ უკვე გძნობ რომ მოძრაობის შემთხვევაში ტკივილი ხდება. კანი დაჭიმულია. აი ეს არის პირველი სიმპტომები: სიცითლე, კანის დაჭიმულობა, ტკივილი. და როგორ უნდა მოიქცეთ ასეთი პირველადი დახმარება რა არის? პირველადი დახმარებისთვის ყველაზე კარგი არის ძველი მამაპაპეული მეთოდის გამოყენება. შეიძლება მაწვნის წასმა, რომელიც ჯერ ესე დეჰიდრატაციას არიწვევს და ამ კანს დაარბილებს. მერე გამოკრიფავს ამ დამწრობის სიმპტომებს. ასევე შეიძლება 70 გრადუსიანი სპირტის გადასმაც, ისიც კანს გამუხებს, ისიც მოხსნის ამ წვასსა და ტკივილს. კი ბატონო. და მესამე ხარისხის დამწრობამდე თუ მივიდა და ბუშტუკები გაჩნდა, იქ უკვე სამკურნალო საშუალებები უნდა გამოიყენოთ აუცილებლად. მესამე ხარისხის დამწრობამდე მივა იმ შემთხვევაში თუ ზომაზე მეც და ზომაზე მეტი შეიძლება ზოგს არის ხოლმე შეთქმულება შეეძინება ან კიდებზე გადავა ქოლგის ქვეშ მაგალითად არის თავზე არ აწუხებს მაგრამ ფეხები დარჩება გარეთ და იმაზე მინახია ბუშტუკების საკმაოდ დიდი. ეს უკვე მესამე ხარისხის დამწრობაა. მესამე ხარისხია, კი. ნიშნები? კი, მესამე ხარისხის დამწრობის დროს არის ქართველებს ძალიან კარგი პრეპარატები აქვს დამწრობის საწინააღმდეგო ასეთია თურმანიძის დამწრობის მალამო. ხო, რომ არ დავასახელოთ პრეპარატების სხვადასხვა საშუალებები. კი, არის ქართულ რომ დამწრობის დროს აიყენებენ ასეთი, არის. კი ბატონო, და საინტერესო აღდგენას რა პერიოდი სჭირდება კანის და მზისგან დამწვარი კანის აღდგენას და რამდენად აუცილებელია აქ უკვე ექიმების ჩარევა? იცით რა, როცა ის ტკივილის სიმპტომები მოეხსნება, მერე კანი თავს კანი ადვილად ხდება მით უმეტეს ეპითელიუმი ზედაპირული. შეიძლება სულაც არ დაჭიდეს ექიმების ჩარევა, ისეც აღდგება. თავისთვის აღდგება. თავისთვის აღდგება, კი. თუ გამოიყენებენ იმით უმეტეს იმ დამწრობის საწინააღმდეგო პრეპარატებს. კი ბატონო. და აი რა შემთხვევაში არის ხოლმე რომ უკვე ექიმამდე მიდის, ასე ვთქვათ, საქმე და უკვე თქვენ ერთვებით ამ საქმეებში, რა საქმეებში? აი ეს ბუშტუკები თუ აქვს ძალიან დიდი რაოდენობა და შეიძლება ჩამდგარია სეროზული სითხე, მერე ჭირდება იმას მა დაელოდო ან უნდა გახსნა და აი მერე როცა მოხდება აი ამ იმ ბიზას, მერე უკვე მკურნალობა ჭირდება დერმატოლოგთან. კი ბატონო. პირველ რიგში უნდა მოშრეს ეს, მერე უნდა მალამოები იხმარო და იქნება ყველაფერი კარგად. და საინტერესოა, ანუ ზოგადად რომ ასე ვთქვათ შევაჯამოთ, რამდენად საშიში არის მზით დამწრობა და შესაძლებელია თუ არა რომ კანის რომელიმე დაავადება გამოიწვიოს? ამან. კი ბატონო. მზის დამწრობის შემთხვევაში, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება გარუჯვა, როცა არის ხალები. კი ბატონო. ამის მაპროოცირებელია ზისხივი. შეიძლება ისე გააღიზიანოს, რომ მელანომაში გადავიდა და მელანომა ერთ-ერთი ძალიან კანის რთული დაავადებაა. კი ბატონო. დანარჩენი. აი, ისეთი მიდრეკილება ავთვისებიანი ლაქებია კიდე, რომელსაც კანის კიბოსკენ აქვს მიდრეკილება, ამ შემთხვევაში წარ შეიძლება. კე ბატონო, ეს უკვე შესაძლებელია, როგორც თქვენ ახსენეთ, მესამე ხარისხის დამწრობის დროს. მესამე ხარისხის და აი რეკომენდებული არ არის, რომ თუ ისარი ხალები და ესე დიახ თუ მოშურებული აქვს, რომ იმან მაინც და მაინც გაიროჭოს. კი ბატონო, აი ხალებზე გასაგებია პიგმენტური ლაქების შემთხვევაში. პიგმენტური ლაქები ნაირნაირი, ეხლა ფიტირიაზის პიგმენტური ლაქათი თვლება, არის თეთრი სხვადასხვა ფერის ფიტირიაზი, მაგაზე მაინც და მაინც არაფერს არ მოქმედებს, უბრალოდ
არა კოსმეტიკურად გამოჩდება, თუ არის ზედაპირული სოკოვანი დაავადებები, ეს პიტრიაზისები სხვადასხვა ფერის არის, რო გაიროჯება, ჯამრთელი კანი მუქფელს მიიღებს და ის უფრო თეთრად დარჩება და გამოჩდება ეს თეთრ ლაქებად. კი ბატონო, და ბოლოს უნდა გკითხოთ სოლარიუმებთან დაკავშირებით, ეს მხოლოდ და მხოლოდ ზაფხულში არ ხდება, პირიქით ზაფხულში არც იყენებენ ხშირად სოლარიუმებს, რამდენად ასე ვთქვათ საშიშია ჩვენი კანისთვის სოლარიუმები და სოლარიუმებთან დაკავშირებით რა სიტყვით და რას ურჩევთ ჩვენს სისტემას? რას ურჩევთ? და ზომიერება ყველაფერშია საჭირო. სოლარიუმსაც იმ გარკვეული დოზებით უნდა გაიროჯონ და არა იმიტომ რომ უცბად მიიღონ ის სასურველი ფერი. იქ არის დოზირება 10 წუთი, 5 წუთი, ესე თანდათანობით ხდება და უცბად თუ ბევრი ხანი, მე იგივე დამწრობას იწვევს რაც. რაც მზის ხელები, ხო? კი ბატონო. ეს ხელოვნური მზეა. კი ბატონო, აი საინტერესოა ისიც ჩვენ სულ მთელი გადაცემა დამწრობაზე და ასე ვთქვათ მზის სხივების უარყოფით მხარეებზე საუბრობთ. რა დადებითი მხარეები აქვს მზის სხივებს და რა თქმა უნდა ზომიერების მიღების შემთხვევაში? ზომიერების შემთხვევაში ძალიან დიდი, ძალიან კარგად მოქმედებს. დიახ. კანკვეებს ვიტამინები წარმოქმნება, D ვიტამინი ბავშვებში, რახიტულები ვინც არიან, არაჩვეულებრივად მოქმედებს მზის სხივები. ძალიან კარგი შედეგები აქვს ზომიერების ფარგლებში. ქრონიკული დაავადება ესეთი არსებობს, ფსორიაზი. დიახ. ზღვის ვანა და ეს ზომიერად მიღებული რუჯი არაჩვეულებრივ შედეგს იძლევა. ასევე კარგად მოქმედებს ასეთი არის აკნე. სხვადასხვა ფერის აი სახეზეც და ტანზეც ისე ჩირქოვანი გამონაყარი. იმასაც არაჩვეულებრივად ასუფთავებს. ეს ძალიან დიდი შედეგები აქვს ის. კი ბატონო. ულტრაისფერი სხივები. ვიტამინების, ბევრი ვიტამინის შემცველი. ნუ D ვიტამინი წარმოიქმნება, ვიტამინები კი წარმოიქმნება და ძალიან კარგ შედეგებს იღებენ. თუმცა თუ ასე ვთქვათ ზომიერად და გამოვიყენებ ზაფხულში მზის სხივებს, პირიქით რუჩთან ერთად ბევრ კარგ ასე ვთქვათ შედეგსაც იძლევა. ფისებსაც მივიღებთ. კი ბატონო. ძალიან კარგი და ბოლოს ბატონო ჯონი, გადაცემის დასასრულს რომ მივცეთ რამდენიმე მთავარი რჩევა აი ამ სეზონზე, ზაფხულის სეზონზე, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ ჩვენ ძიმე დამტრობა არ მივიღოთ. თქვენ თქვით ახსენეთ გარემო პირობები და რჩევებიც თქვით. საინტერესოა სითხის მიღების და საკვების მხრივაც თუ არსებობს რაიმე წესები ამ ხრივ იმისათვის რომ ჩვენ კარს მოუკანს მოუვაროთ ამ შემთხვევაში. ყველაზე კარგი რაც არის, რაც შეიძლება მეტი წყალი. კვება რა თქმა უნდა ზაფხულის პერიოდში რაც შეიძლება მეტი ვიტამინიზირებული საკვები, ძირითადად ბოსტნეული, წვენები, ცოცხალი. აი ეს არის ძირითადი, რაც არის საჭირო ნორმალურად და რუჯი მიიღონ ისე როგორც წესი და რიგია. ზედმეტობა არაფერში არ ვარ გარბიტუბედეს არც გარუჯვაში. კი ბატონო, აიცით რა მაინტერესებს კიდევ გეტყვით გადაცემის დასასრულს. ზაფხულის აი ამ თვეებიდან ივნისიდან იწყება ძირითადად, უფრო მაისის შუა რიცხვებიდანაც იწყებენ ხოლმე და სექტემბრის შუა რიცხვებამდე გრძელდება და აი ამ პერიოდში ყველაზე კარგი პერიოდი რომელი თვე არის და რა პერიოდია რუჯისთვის? თქვენ თუ შეგიძლიათ. რუჯისთვის ყველაზე კარგი პერიოდია ეძახიან ხოლმე, ასე იყო. სექტემბრის თვე ყველაზე კარგია. ამას ეძახდნენ ბარხატნის სეზონს. ბარხატნის სეზონს. ყველაზე კარგი სექტემბრის 10-დან ესე 20-მდე. აი ყველაზე ზომიერი, არც მზეა იმისთანა მცხურვარე. დიახ. და აი კლიმატიც უფრო რბილია. და ამის გამო ეს შესაფერისიც არის ალბათ. რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო ჯონი საინტერესო რჩევებისათვის. იმედი მაქვს რომ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს გამოადგება და გამოიყენებს თქვენს რჩევებს, რადგან უკვე ვთქვათ ზუსტად ის პერიოდია რომ მზე ძალიან მსხვილვარე მზე ცანათებს და დასასვენებლადაც მიეჩქარება ზოგს ზღვაზე და ზოგს კიდე მთაში. მე დაგემშვიდობებით და გეტყვით რომ დღეს ჩვენ მზის დამტრობაზე საუბრობდით და საინტერესო რჩევები კლინიკა ჯანმრთელობის სახლის დერმატოლ ვენეროლოგმა ჯონი ნახთაძე მოგცა. ჩვენ მომავალ ხუთშაბათ შევხვდებით ერთმანეთს ახალ სტუმართან და ახალ თემასთან ერთად. ნახვამდის.